რატომ არ მისმის ჩემი ხმა მოყვასო ულანთებული ყველა ენაზე მოგმართავ რაც კი არსებობს ენები სამყარო ავახმიანე და შენ ვერაფერს გებულობ რა გულმოდგინე დაგიცავს ყურები ყურსას მენები რატომ ვერ მხედავ დაბრმავდი თუ სხვა კერპებმა გაგართეს ნახე აქ ეს ქოც მე ვარ და იქ ის კლდეები ძვება ნუ თუ ვერ ამჩნევ მოყვასო რომ თვალის ჩინი წაგართვეს შავთეთრმა ვარდისფერმა და სამიდე სათვალეებმა მიდი დაამხე კერპები და ჩემს მოსმენას გასწავლი გეტყვი ასე ჩურჩულება მინდვრის ცვარნამი ალიონს მზის საიდუმლოს გაგიმხელ მისი ასავალ დასავლის გიჩვენებ როგორ ქაჩავენ თები ნისლების ალიონს გასწავლი როგორ მიპოვნო საწყისში ყველა ქნილების აგიხსნი სიყვარულისთვის ყოველდღე რატომ ვევნები ოღონდაც გახდი მოყვასო თანამზრახველი ცვლილების მოიძრე ეს ათვალე და წეული კურსას მიდო.